რა თქმა უნდა, აუცილებლად, იმიტომ რომ მთელი ქვეყანა მაგაზე ლაპარაკობს, რომ რაღაცა იცის, ინფორმაცია აქვს და უნდა დაიკითხოს ყოველ შემთხვევაში. რა უნდა აქ? თვითონ კარქები არიან იმაგზე. თვითონ უარესი ძაღლები არიან სოფიანები. სორი, უნდა დაიკითხოთ, იმას იმდენ შეცდომა აქვს ჩატარებული. ვიცად ყველა დანაშაულია გენებს უნდა დაიპირონ კი არა უნდა მეტყვი არაფერა თუ დანაშაული ჩადერილია ყველა უნდა ი პრეზიდენტი კი ვიძინა იყო აუცილებლად ხარ ხარდეს რა ვიცი აბა კითხვის შეშქეშ არის რა ვიცი მე მგონი სააკაშვილი მართ არის უნდა იყოს ხა ყველას თავისი აზრი აქვს და ვინ როგორ მსჯელობს გააჩინა თქვენ რას ფიქრობთ ყველა დასაკითხი ვართ ამ ქვეყნიერებაში ალბათ. ძრა, მე ჩემი საქმე და ჩემი გადასაწყვეტი არ არის. თანაც არ ამცარია და მოდი კარგად იყავ.